უამბიდობის გამო საავტომობილო გზებზე გარკვეული შეზღუდვები მოქმედებს. გუდაურში მისასვლელი გზა ორ მხრივად არის გახსნილი, თუმცა ამ დრომდე მლეთაში რჩებიან სატვირთო ავტომანქანები, რომლებიც რუსეთის მიმართულებით გადაადგილდებოდნენ. ყველაზე რთულ მონაკვეთად რჩებოდა კობი-გუდაურის გზის ნაწილიც, თუმცა სპეციალურმა ტექნიკამ აქ მუშაობა უკვე დაიწყო. მარიამ გაფრინდაშვილი მოგვაწვის ბოლო ინფორმაციას. მარიამ, გისმენთ. დიახ, ამ წუთებში გუდაურში კვლავ ინტენსიურად თოვს, თუმცა მიუხედავად ამისა ჩვენ ვიმყოფებოდით კობი-გუდაურის გზის მონაკვეთზე, სადაც რამდენიმე დღის მანძილზე ვერ ახერხებდა მძიმე ტექნიკას შესვლას, თუმცა დღეს დილიდან აქ სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს. ამ დროისთვის რეგიონული განვითარების სამინისტროს საგზაო დეპარტამენტის თანამშრომლები წმენდნენ გზის 7 კილომეტრიან მონაკვეთს, ეს არის კობიდან ჯვრის უღელტეხილამდე. ცუდი ხილვადობის მიუხედავად აქ სამუშაოები მაინც მიმდინარეობს, თუმცა ამ დროისთვის ვერ იწყება სამუშაოები ჯვრის უღელტეხილიდან სტეფანწმინდის მიმართულებით. ამ ტერიტორიაზე მუშაობენ გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტები, თუმცა ეს ტერიტორია კვლავ ზვავ საშიშ ტერიტორიად რჩება და ამიტომ იქ სამუშაოების დაწყება ვერ ხერხდება. ასევე უცნობია, როდის დაიწყება ამ ტერიტორიაზე სამუშაოების დაწყება და ცნობილია, რომ იქ იმყოფებიან ასევე 60-მდე სატვირთო ავტომობილი, რომელიც გადაადგილდებოდა რუსეთის მიმართულებით. ამჯერად გარემოს ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებისაგან მიღებული ინფორმაციის შესაბამისად ჩვენ დავიწყეთ გაწმენდით დღეს დილის 8 საათიდან დავიწყეთ გაწმენდით სამუშაოები კობიდან ჯვრის მონაკვეთ, ჯვრის უღელტეხილის მონაკვეთამდე. აქ უსაფრთხოა ზვავები, ყველა ზვავი გამოსულია და ამიტომ აქ სამუშაოების წარმოება უსაფრთხოა. რაც შეეხება უკვე ჯვრის უღელტეხილიდან სტეფანწმინდის მიმართულებით, ჯერჯერობით კვლავ შენარჩუნებულია ზვავსაშრობა, სწორედ ამიტომ ველოდებით ამ ინდის გაუმჯობესებას. სააგენტოს თანამშრომლები დილიდან იმყოფებიან ზვავსაშიში რაიონების მოსანახულებლად. ისინი ახლა ამ წუთას იმყოფებიან ჯვრის უღელტეხილზე, დილიდან იქ არიან, მაგრამ მძიმე მეტეოროლოგიური პირობების გამო ვერ ხერხდება იქეთ გადასვლა. მანამდე მოხსნილია სპეცრეჟიმი უკვე და ჩვენ მივეცეთ გზების დეპარტამენტის უფლებამ, რომ გზების გაწმენდა დაიწყოს. დღეს ალბათ ამ მონაკვეთზე სულიერ აღდგება მოძრაობა. სტეფანწმინდის გზაზე გაჩერებული მძღოლების გარდა გზის გაწმენდის სამუშაოების დასრულებას ელოდებიან გუდაურშიც. აქ იმყოფებიან ტურისტები, რომლებიც კურორტზე ჩამოვიდნენ ახალი წლის შესახვედრად, თუმცა ისინი რუსეთის მიმართულებით გადაადგილებას უკვე მე-6 დღეა ვერ ახერხებენ. უკვე მე-5 დღეა აქ ბავშვებთან ერთად ვიმყოფებით. არ გვაქვს კონკრეტული ინფორმაცია, თუ როდის დავტოვებთ ტერიტორიას. სპეციალური უწყებების წარმომადგენლები არ გვცემენ შესაბამის პასუხს. ისინი უხეშობენ და შეურაცხყოფას გვაყენებენ. აღარც ფული გვაქვს და ბავშვებს საკვებსაც ვეღარ გვგულობთ. 29-ში ჩამოვედით საქართველოში. ახლა კი სახლში ვერ ვბრუნდებით. სამწუხაროდ დავჭით გუდაურში და ჩვენ არ ვიცით, როდის დავტოვებთ ტერიტორიას. როგორც უკვე გითხარით, ცუდი ხილვადობის და თოვის მიუხედავად საგზაო დეპარტამენტის თანამშრომლები გაწმენდით სამუშაოებს ამ წუთებშიც აწარმოებენ, ასევე გუდაურში, ისევე როგორც სტეფანწმინდაში მუშაობს საგანგებო შტაბებიც. მადლობთ მარიამ, ეს მარიამ გაფრინდაშვილი იყო.